მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ GeoStalks და ამ ვიდეოში მე მოგიყვებით თბილისის ერთ-ერთ ყველაზე დიდ მიწისქვეშა ბუნკერზე, რომელიც თავის დროზე იყო სამოქალაქო თავდაცვის ცენტრალური შტაბი. Ну, მოგეხსენებათ, თბილისში ბუნკერების მშენებლობა დაიწყო ჯერ კიდევ გასული საუკუნის 30-იან წლებში და საბჭოთა კავშირის დაშლამდე ეს პროცესი მიმდინარეობდა. Დაახლოებით 500 ბუნკერი არის ჩვენ დედაქალაქის ქვეშ და ყველაფერ ამას ჭირდებოდა სათანადო ასე ვთქვათ, მართვა და დალაგებულად მუშაობის უზრუნველყოფა. Და სწორედ ამისთვის 60-იან წლებში ააგეს სამოქალაქო თავდაცვის შტაბი, ბუნკერი ნომერი 110, რომელიც მდებარეობს თბილისის ერთ-ერთ ცენტრალურ უბანში და შედგება 135 ოთახისგან, ხოლო გვირაბების სიგრძე მის შიგნით დაახლოებით 2 კილომეტრს მიაღწევს. ბუნკერი იმდენად დიდი არის, რომ ჩვენ შეგვიძლია იგი დავყოთ სამ სექტორად: A, B და C სექტორი. Ასევე შიგნით ჰქონდა ორი ფილტრ სავენტილაციო სისტემა, დიზელ გენერატორი და მოკლედ ყველაფერი შიგნით, რომ 1500 კაც 30 დღის მანძილზე შეეძლო განლაგება. Მას ჰქონდა 5 შესასვლელი და 6 სავენტილაციო შახტა, რომელიც სათადარიგო შესასვლელის ფუნქციასაც ითავსებდა. Და მოდით ახლა გადავინაცვლოთ თბილისის მიწისქვეშეთში და ნახოთ თუ რა ხდება მან. Ეს მე ვიმყოფები ჩვენ დედაქალაქის ერთ-ერთ ყველაზე დიდ მიწისქვეშა ნაგებობაში, ბუნკერი ნომერი 110, რომელიც თავის დროზე იყო სამოქალაქო თავდაცვის ცენტრალური შტაბი და დღესდღეობით არის მიტოვებული. Იგი ააგეს 60-იან წლებში ტყვე გერმანელებმა, ხოლო დაახლოებით 2010 თუ 15 წელს ამ ობიექტმა დაასრულა თავისი, ასე ვთქვათ, პირდაპირი მნიშვნელობით ფუნქციონირება და დღესდღეობით არის მიტოვებული. Და მოდით დავათვალიეროთ თუ როგორი არის იგი. Აქ შესასვლელად დაგჭირდა ესეთი კიბე. Ხო, ეს არის ამ ბუნკერის ერთ-ერთი შესასვლელი. ესეთი კიბე არის უკვე მინერალებით არის დაფარული. Практикуват мгвимеში გონიათ თავი. დაახლოებით 30 მეტრის, 35 მეტრის სიღრმეზე ჩავდივართ ჩვენ ახლა. ყველგან ჩამოდის წყალი, რომელიც წყლები. ესეთი პატარა ჭა, რომელშიც ჯერი ეს გრუნტოვანი წყლები ჩადის და ამ მილის მეშვეობით მიდის კიდევ ქვემოთ. აქ არის ორი ესეთი ოვალური ჰერმეტული კარი. აქედან იყო ჰაერის გამწოვი, უფრო სწორად აქედან იწოვდა ბუნკერი ჰაერს. ეს იყო ფილტრის სისტემა, ესეთი ფილტრი იყო. Ну, а як იწება უკვე ბუნკერში შესასვლელი და სანამ შიგნით შევოთ, გაჩვენებთ კიდევ ერთ შესასვლელს ამ ბუნკერის. ზოგადად მსგავს ნაგებობებს ყოველთვის ჰქონდათ რამდენიმე გასასვლელი პარალელური. ეს არის მეორე მოსასვლელი. Убрал პირველთან შედარებით დაავარიო გასასვლელის კიბე. აი ესე არის შუადერეფაში გამოჩერილი. ესე ამოდის ზემოთ. და მოდით ახლა გადავინაცვლოთ უშუალოდ ბუნკერში. ესეც ჩვენ შევედით ბუნკერში. აი ესეთი ორი ჰერმეტული კარი იყო, უფრო დიდი ნაკადისთვის, ასე ვთქვათ. ზოგადად ეს ბუნკერი იდევდა დაახლოებით 1500 კაც და უზრუნველყოფდა მათ ავტონომიურ, ასე ვთქვათ, ყოფას 30 დღის მანძილზე. აი აქ იყო განთავსებული ორი წყლის რეზერვუარი, სასმელი წყლის,
რომლითაც მარაგდებოდა ამ ბუნკერის ერთი ნაწილი, იმიტომ რომ ზუსტად ესეთი არის კიდე ამ ბუნკერის მეორე ნაწილში, რომელსაც მე მოგვიანებით გაჩვენებთ. Da, ჩვენ კიდევ და კიდევ ჩავდივართ მიწის ქვეშ. Da, აქაც კიდევ ჩადის გრუნტოვანი წყლები. Აი, წინ ხედავ საპირფარეშოს. Ხო, აქედან იწყება ჩვენი ეგრეთ წოდებული მწვანე დერეფანი. Sul am bungers konda sami derepani, mcuane, qviteli da mesame budishit da transisperi. Sektorebat iqo daqopeli da qvelas davatvalierebt. Ai es iqo filtratsiis sistema nomeri 2. Pirveli aris kidav kvevit, magasats gachvenebt. Ak idga danadgarebi, romelis tumbalda am bungershi haers garedan, shemdgom amas filtravda. Ai am danadgarishi iqo gantavsebuli kaloriferi, romelis am haers atmobda da vtkvat daamatebda an gamoaklebda magas tenianobas, aseve iqo kondicionirebis sistema da moglet iseti patara klimat kontroli iqo. Moglet garedan rodesats shedioda haeri, ifiltreboda ai eseti filtrebis meshveobit. Ano ert-erti rezhimi iqo ro garedan ubralo shemodioda haeri, meore rezhimi iqo ro haeri ifiltreboda am filtrebis meshveobit, nakhet ubralo randomi filtrebia. Zogada ძალიან დიდი შუათობა საქართველოსში ესეთი რამე ნახო. Თან ჯერჯერობით ბოლომდე რო არ არის გაძარცული, ეგ მისწორდება. Და მესამე რეჟიმი იყო ჰაერის რეკუპერაცია, ანუ ასე ვთქვათ CO ესეთი დაბინძურებული უკვე ჰაერი, რომლითაც ჩვენ ვეღარ სულთავდით, შემოდიოდა ამ ფილტრებში, იფილტრებოდა და ასე ვთქვათ გარდაიქმნებოდა ისევ ჟანგბადად და ჩვენ კლავ შეგვეძლო ამ ჰაერით სუნთქვა. Როგორც ვიცი, 2000-იანების დასაწყისში აქ ცხოვრობდა რაღაც ბომჟი, რომელიც მოგვიანებით 2009-ში გარდაიცვალა და სადღაც ამ ოთახებში ცხოვრობდა. აი აქ არის რაღაცა ბავშვების სათამაშო. სავარაუდოდ 90-იანებში იყო აქ რაღაცი საწყობი. Na, ესეთი ოთახი აქვს. ყველა ოთახში იყო მიყვანილი ვენტილაცია, განათება, ჩვეულებრივი განათება, ავარიული და ტელეფონი და კიდევ სხვა კომუნიკაციები. აი ესეც სააკუმულატორო. აქ უნდა ყოფილიყო წესით აკუმულატორები და მათი სათადარიგო ნაწილები, ახლა უბრალოდ რაც ნაგვით არის სავსე. აი აქაც არის რაღაც კამფეტების შეფუთვები, ესე ყრია 90-იანებში მახსოვს იყიდებოდა მაღაზიებში და ძალიან გემრიელი იყო. კიდევ ერთი ოთახი. ახლა ყველა ოთახის გადაღებას ბუნებრივია აზრი არ აქვს. სულ ამ ბუნკერში არის 115 ოთახი და გვირაბების ჯამური სიგრძე შეადგენს 2 კილომეტრს. ისო გვირაბი უხვევს ხელმარჯნივ და მე მგონია ეს ბომჟი სადღაც აქ ცხოვრობდა, მაგერ სარეცხი ქონდა გამოფენილი. აქ სკამები და კიდევ რაღაც ინვენტარი ყრია. აქ ქონდა მგონი მოწყობილი ყველაფერი. აქ გაზქურა, აქ ალბათ ბალონი ქონდა გაზის. Так, сапир парешу ეკნებოდა. აი, აქაც რაღაცები ელაგა. Ну, ვიდეოში ვეცდები ჩავსვა ამ ბუნკერის რუკა და გაჩვენოთ ლაივში თუ სად ვიმყოფები მე ხლა. მწვანე დერეფანი შევარქვი მე ამას, იმიტომ რომ კედლები არის მოპირკეთებული ესეთი მწვანე რაღაცა. აი, ადრესახურავები იყო გადაფარებული, რა ვიცი, შიფერი ან რაღაცას ეძახოდნენ ამას. Да, реалурат ძალიან მაგრად იმაშובה ხმას შოპს, ისე რომ მაგალითად ადამიანი თუ დგას იქ გვირაბის ბოლოში და ყვირის, მაგალითად აქ მე არ მესმის მისი ყვირილი. კიდევ ერთი საპირფარეშო და აი ეს არის ყვითელი დერეფანი, რომელიც ჩადის ქვემოთ. და აქ ჩვენ ცოტა ხანში კიდევ დაუბრუნდებით. გრძელებთ ჩვენ სვლას.
სახანძრო უნკანი. Აი ესეც საკლასო ოთახი. Ანუ აქ აუდიტორია იქნებოდა, სამოქალაქო თავდაცვაში ალბათ ამზადებდნენ. Როგორც ვიცი, ამ ბუნკერში იყო მორიგეობები და ადამიანები გარკვეულ დღეებს ატარებდნენ აქ გაუსვლელად, რაღაც სწავლებების პერიოდში. Აი ეგერ კიდე ოთახები ცარიელი. Ua, იმერული ორი ლარი, აჭარული ორ ნახევარი, პიცა ოთხი ლარი, 90-იანების კაფედან წამოღებული აბრა. Ara pasebi იყო მაშინ. Რაღაც სიცარიელე, რაღაც სეიფი დგას, რაღაც არაფერი. Დიდი ალბათობით აღარ დევს. Გასაკვირი. Ანუ ყველა ოთახი არის აი ესეთი თაღოვანი ფორმის. Არის რაღაცა ერთ ტიპიურ, ანუ ტიპიურად არის რაღაც ამოთხრილი კლდეში. Რეალურად ჩვენ ზემოთ არის საკმაოდ მასიური კლდის მასივი. Ან ზოგადად ესეთ ბუნკერებს ქვია კლდოვანი ტიპის ბუნკერები. Ან ქვემოთ არის აი ესეთი ჭები. Სადაც არის მილები და კაბელები გაყვანილი და აქ უნდა იყო ძალიან ფრთხილად, რათა არ ჩავარდე აქ. ესეც საპირფარეშო მამაკაცების. Და გვერდით უნდა იყოს ქალების საპირფარეშო. ესეც ქალების საპირფარეშო ანალოგიური არის. აი აქ უკვე კენდიდან მოძვა. აი ეს შიფერები. აი აქ იყო ბიბლიოთეკა. ყრია უამრავი წიგნი. და სხვადასხვა კიდე ინვენტარი, რომელიც აქ ალბათ დროთა განმავლობაში გაიჩითა საიდანღაც. კედელზე ესეთი კრიფული სათამაშოები არის. ის საკმაოდ კრიფული ოთახი. აქ არის საწყობი. თავის დროზე აქ ეყარა ძალიან ბევრი აირწინაღი, ქიმიური დაზვერვის მოწყობილობები და სხვადასხვა რაღაც ქიმიკატები, მაგრამ როგორც მივხვდი, ადგილობრივებმა ეს ყველაფერი გაზიდეს. აი ეს მაგალითად უნდა წაგესვათ ტანსაცმელზე რადიაქტიული დაბინძურების დროს. აი ამ ოთახში ხედავთ ყრია. აირწინაღების ფილტრები, აი ამ ყუთებში იყო ეს ჩალაგებული და ალბათ რაღაც ნახევარ წელიწადში საერთოდ ყველაფერი გაიტანეს და აღარაფერი აქ აღარ დარჩა. სამწუხაროდ ესეთი ადგილები ძალიან მალე იძარცვება, ამიტომაც ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, რის გამო ჩვენ არასდროს არ ვიძახით ობიექტის ადგილმდებარეობას. აი ესეც სასადილო. აი ესეთი მაგიდები იყო აქ, სადაც ოფიცრები სავარაუდოდ ჩამდნენ. იმიტომ რომ ესეთი დონის ობიექტებზე მხოლოდ ოფიცრებს თუ უშვებდნენ. აი ამით ცხელდებოდა საჭმელი, გაზი აქ არ იყო, ამიტომაც ყველაფერი იყო ელექტრო. აი ესეც იქნებოდა სამზარეულო. აი ესეთი პატარა და გოხტა სამზარეულო. რაღაცა თურქული სარეცხი ქნელის შეფუთვები არის. კიდევ ერთი ჰერმეტული კარი. კიდევ ერთი საპირფარეშო. აი აქედანაც შემოდიოდა ჰაერი გარედან. ამასობაში ჩვენ ნელ-ნელა ვუახლოვდებით ამ ბუნკერის ერთ-ერთ
შესასვლელს. Ai să ți cu ertertii sa ventilațiu șahta avariului ca să sluri magram. Ai să ne nagvit da mițit da betonit ari sau sem. Samu calacot, au dat suismom za debis organizația. Aia care este zalian de ori sapciuri, sa agitațiu, placate. Să facem și cartula tari să arce rebiga gete bulirat, să acum au tidișui atoba sa cartveloșe. Aia Hermetul care ierti, Hermetul care ori, care ia aerți în adebi, a scoada spaki de inventari, holo, aia care smirma, are sucue, a se tocat calaki. Da, modi tehla gada vina culot, a uitel de repanș. Da, aici ce ne hlami uahlodit, uitel de repanș, romelic ceadis ghide u procvemot. Activat calaki sertim haris. Și modihar, da, calakis, sfam haris, ga modihar, tema aris, bungeri. Didisi am onobit, ak movați obdime. Civiomis muzeums, romelic ak movați aktualuria, sfada sfam pehnam și da, are aer și vad nam copii. Este tipul în care romelic muzeum a tari garda knele. Aha, acat. Magi de bisca mebi, are pe risete. Holo am o tahșici, da, am ștabi supros. Ai să-ți cabineti conda, ștabi supros. Sac mult parte. Sami tu o tri telefonis hazi o diodar. Dam bani parcheti. Dar mai bine, am denit cu lui Roda Hardiuli, am obiectiv să-mi șene bulu baze, dar trebuie să obitari strul, iar mit oi mulida, avariuli, s-a iertat. Aici fost sa inginer drogam opilebam, rogor ți-l spune bag arebze, mice pe buli abram. Sunt eu tahia, sunt magi debit. S-a dat zveru ca opileba. Super puper, secretni obiect. Da, modi tehla gada vide tușoalu, sa inginer drogam opileba și s-a dat si holo diesel generatorii, cu esat buri, ghide vertis sa ventilatio sistema, da, ase șemdec. Aici, iho Denis Gamanațile Belic, arada e tirti. Aici, ca si knebu da rame sat obi. Ghide vertis apir pareșo. Hai să spun gata, vei dita trati sper de repanși. Da, a vide tehla ce un hel marginiv, s-a dat saris gantase buri. Diesel sa generatoro. Ai nahe tramdenic abele biaris. Ca să se tip iuri saman ca nu zeti suni. Romelic pierda pe ei simaze, roac s-a dat sunda ihos diesel generatori. Ula care se greț o de buri, piderebi. Rahat smoglet, cu esat guri arit, da, dam cevi, rahat spot mobilo baby aris. Zogat, este tad gilep și rusa hart, mi-u hedava timi se roi, spala peri aris gati șule. Și este de o mai insanta cei fost deni, ami domnul Heli Armoki Dut. Ai să ți fost acumulator o tahi, achiho, acumulator ebi, roblebi ți-a dus din bunker sten, sanam, da, ico keboda, diesel generatore, aset cot patara UPS. Analogiurat, acat, am o tahșim ca să rati grzale voda, cigarete sunt oceva, imi tom rom, achihot, zali, am beulit, albadi. Numele s-a mult pe cheba din iftiere baris. O, aia am o tahșim, iho, tenis gamanațile blebi, da, ac, ucve, idga diesel generatori, ai să te didi epi cilindriani diesel generatori. Sfata șuri, zdalian magari și ena hulu baux am diesel generators, rad să se ișuiat hoba, a care diesel generatori scașul bis instrucția, da, e saris magis asătcoat samartali paneli, romelit sac, e se tu miuana tept,
მერე სიგნალეში ანათებს წვანეთ. აი ესე მოკლედ. ლეგენდის თანახმად აი ეს პანელი არის ცოტა რადიაქტიული, იმიტომ რომ ეს აღებავი არის მოკლედ აღებავი არის რადიაქტიული, მე მგონი ცეზიუმს რაღაცას შეიცავს და აი ეგრო მივიტანო ჩემი დოზიმეტრი. Წესით უნდა აღვირდეს აქ რაიმეს თუ იპოვის. აღვირდა. აი ესეთი რადიაქტიული საზომები ქონდათ, აი ეს დიზელ გენერატორებს და ზოგადად ძველ საბჭოურ ტექნიკას. Ну, არაფერი ისეთი არ არის, ეხლა აქედან რო დავდგე 1 მეტრში, რეალურად არაფერი არ მოხდება. ეს არის მხოლოდ ძალიან ძალიან ახლოს თუ მიხვალთ. Ან გამოდის ამ 4-დან აი ეს ერთი იყო ყველაზე რადიაქტიური. დანარჩენზე არ პირის. ხო. აი ეს ამპერმეტრი არის რადიაქტიული. ეს დიზელ გენერატორი გამოიმუშავებდა 72 კილოვატ ელექტროენერგიას, რაც არ არის ცოტა, სიმართლე რომ გითხრათ. აი ამ აუსში იყო განთავსებული ამის ასე თქვა ზეთი, რომელიც დიზელების ძრავს ჭირდებოდათ გუდმივი ასე თქვა სმასკისთვის. აქ იყო გამწოლვის სისტემა, აქედან აი ამ მილის მეშვეობით გარეთ გამოდიოდა ამ დიზელ გენერატორის გამონაბოლქვი. აი მოკლედ ახლა მეიტანე დოზიმეტრი, სადღაც 10 სანტიმეტრით მიუახლოვე ამ დიზელ გენერატორს და ნუ აქ უკვე ყვირის. აი ცოტა შორს დავდგები, აღარ ყვირის. ანუ რადიაციას აქ თავისი ასე ვთქვათ ნუ მანძილი, რომელზეც მოქმედებს. აი ყველაზე გადაობა ის არის, რომ ამას თუ ვინმე ოდეს მე მოიპარავს და გაყიდის მშრალ ხიდზე, არავინ არ იცის ვის ხელში მოხდება ეს საზომი. აქ ზემოთ არის კიდევ ერთი საავარიო გასასვლელი და ჰაერის შემომტანი ტუმბოები. აი, სურათი დარჩა ამისგან. აქაც თუ გახვალ. აი ამ კარების მიღმა არის კიდევ ერთი ავარიული გასასვლელი ქუჩაში. აქ კიდე შესასვლელი იყო, იმიტომ რომ ჰერმეტული კარი არის, მაგრამ აი ესე არის ამოშენებული. აქ ვირაბი კვლავ ჩადის ქვემოთ. აი ალბათ იყო საწყობი, ეს უამრავი ნაგავი ყრია. ხოლო ეს იყო გარემონტებული ნაწილი, სადაც 2015-ამდე თუ 16-ამდე ალბათ ვიბრაციები იყვნენ, იმიტომ რომ ყველაფერი ესე თანამედროვე პლასტმასებით არის გაკეთებული. ესეთი მეტალოპლასტმასის კარები არის აქ ჩასმული. თანამედროვე ესეთი ჭუჭრის სარეცხი. თანამედროვე კარა და ნუ ჩვენ გავიჩითებ ისევ დერეფანში. ნუ პრინციპში საიდანაც მოვედით იქ. აი აქედან მოვედი მე და შემოვედი პირდაპირ იმ ოთახში. აქაც არის საწყობი, მაგრამ საინტერესო არაფერი არ არის. ნუ კიდევ ერთი საპირფარეშო. ეს ცოტა გარემონტებული საპირფარეშო. აქ იყო აბაზანა, თუ რეალურად ის გარედან შემოდიოდა ქიმიური ან ბირთვული დაბინძურების შემთხვევაში, აქ უნდა ებანავათ.
აქ უნდა ებანავოთ რა სპეციალური ხსნარებით. ხოლო ეს არის ფილტრაციის სისტემა ნომერ 1, რომელიც ამარაგებდა ამ ბუნკერის მეორე ნაწილს. Da, analogiurat, aerul se recuperează, se stuiește, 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 Acum coala suisa care zare boda, coala fers ridene, plavide sota zemot, prisma, zare ca mamă ei de boda, a cât analogii urat, a scalis rezervoare, am mers amara gen de scalit, am bunkeri cu coe coala dones. Am îmi tomorom zania zania de li bunkeri ada, a fost cu tascat, ar suisa sota alis chip de boda. Am o fac și sigur, arăt, albă, tot cum zdat, ia nepsi, sahel, nu snu. Ise, abra, ararisa, care bzeda, tu aris. Aha, ca și gabul lobis, squanzi, uac. Analogii urat, gria, nagali. Da, nu bera us haieri. Da, simis manici nebeliaro. S-a dat sa hloși ari sam bunkeris. Ida erti și sa sveli. Prostoret ori in doro. Ehla guirabi e hopa ornat ilat. A e kena daris. Erti și sa sveli. Da, a kena nas ari si erti și sa sveli. Brod me ha garit argaval. Rata arga munci de dita ta hurat ima armi vikcio. Ari sa eseti. Hermetuli care romelit stait sau da am. Bunker, Raime, apetkebis, șemtrobașie, ajacat soricali, unda popiliho, magram, aharari, serticali, ajacat smeure, ajacat șuvașie, gačherile. Da, modit echla ganahept, am bunkeris, sakomando centrs, sada ți-o capșir gamulo, bis aparatura, romelit, su capșir de boda, sakartulos, voda smakala keps, ajacat sa sahelus noiho. Sapcioța druindeli rahat plaga tebi, reclame bi albat rahat sa egi tiho. Pesari sunt pe 600 de sa comandă centrși. Da, modite ca și evident, samarta otahși. Hai să ti didi uzarmazari pult iaris, telefoni. Клавиатура. Аки ждебода вигаца оператори Мориге, რომელიც სხვადასხვა ქალაქებს უკავშირდებოდა რაღაცა სპეციალური დაშიფრული სიგნალების მეშვეობით. Აგერ სოხუმი, ბათუმი, ცხინვალი, ქუთაისი, სამტრედია, ხაშური, ზუგდიდი, გორი, ახალციხე, ბოლნისი, გურჯაანი, თელავი. Ეს რა არის? Rustavi, Gardaban, Tianeti, Marneuli, Caspim, Cheta, Dușeti. În cuvânt am calac și Holmes, galsit tipis bunkeri, romelic este Ertmanet, Sukavșir de Boda. Aha, sunt Moscovis Dro, Operat Iuli Dro, Jak Zemot Harirasis, Electronul Schema este Chamuki de Buli, Albat, Odesgaz Digere, Chamuki des, este Cuela Peri. Aia care se aise Tiruca, Amir Caucasis, ai filmat și ruari, s-a dat pe turistul și echida șuchi ruana teps. Aha. Sumheti, Azerbaidjani, Sakartvelo, Nesiaris, Kalekebi, Munișnuli. Este o tahim, am gândit special, brat, am istuit și rogan cu tunile. Aria, am ravit documentația, sabutebi. Am ieșit și obiți, ale în martie, ce izleba, davat ghinot, tu, romel, cels,
მიატოვეს ესათუის ბუნკერი, საბუთები, რომლებშიც ძალიან დიდი ხანი გიწევს ხოლმე ქექვა და საბოლოო ჯამში ძალიან საინტერესო რაღაცებს პოულობ. ეგაც ოთახი, რომელშიც ყრია უამრავი ნაგავი, აპარატურის ნარჩენები და ასე შემდეგ. აქედან გავდივართ კიდე დერეფანში და კიდე უამრავი ოთახები. ორი ბებე ასოცი და გაიგეხა არას ნიშნავს ეს. აი ეს იყო ესეთი ლენტი, რომელზეც იბეჭდებოდა რაღაც შეტყობინებები. აი ესეთი საბჭოთა დროინდელი მესენჯერი. და გვერდზე არის ოთახი, სადაც ასევე დგას კიდევ აი ესეთი ერთი ცალი დანადგარი. უნდა კარაფერი არა წერია, სხვა შეიძლება უფრო კარგად არის შენახული. აა აქაც მოსკოვის დრო, ოპერატიული დრო და ასე შემდეგ. ახაც ანალოგიურად ცარიელი ოთახი. აპარატურა, შნური, ზაგოს შტაბის სიგნალი ნომერი 7, რომელიც იყო საბრძოლო მზადყოფნის განგაში და მოკლედ სწავლებებში გამოიყენებოდა. და მოკლედ სულ ეს იყო, რისი მოყოლაც მინდოდა მე ამ ობიექტზე. პრინციპში ყველაფერი გაჩვენეთ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერათ ჩემი YouTube არხი, დასვით ლაიკი და გააზიარეთ მეგობრებში. მომავალ შეხვედრამდე.